Ახალი ультратанамедროვე ტერმინალი ფოთისპორტში 25 ჰექტარ მიწის ფართობზე განთავსებული საპორტო ინფრასტრუქტურის მშენებლობა საფუძველი დღეს ჩაეყარა. ბეის ტერმინალის მშენებლობა ნავმისადგომების რეკონსტრუქციას და აკვატორიის გაღრმავებითი სამუშაოების დაწყებას ითვალისწინებს. ზუსტად წელიწად ნახევარში ფოთის ბეის ტერმინალი 60000 ტონამდე ტვირთამწეობის გემების მიღებას შეძლებს. ეს არის თვალსაჩინო მაგალითი ქართულ-ამერიკული ბიზნესის გაფართოვების და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის კიდევ ერთი დიდი ინვესტიცია ჩვენს ქვეყანაში. ეს არის საშუალება ჩვენი ქვეყნის პოტენციალის გამოყენების, ეს არის საშუალება მოხდეს რეგიონის განვითარება და რა თქმა უნდა ეს არის საშუალება დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნის. ბეის ტერმინალის პროექტში 50 მილიონიანი ინვესტიცია ამერიკის შეერთებული შტატების კერძო საინვესტიციო კორპორაცია ოპიკმა ჩადო. ეს არის რეკორდული თანხა, რომელიც ოპიკმა ინვესტიციის სახით რეგიონის მასშტაბით ერთ კონკრეტულ პროექტში ჩადო. კორპორაციის ხელმძღვანელი დარწმუნებულია, რომ კომპანიის პოტენციალი და დადასტურებული მომგებიანობა ინვესტიციის მთავარი გარანტიაა. ოპიკის შეერთებული შტატების კერძო სექტორთან მუშაობს. იგი ეხმარება ამერიკულ ბიზნეს გაფართოვდეს განვითარებად ბაზრებზე, რითაც ხელს უწყობს შემოსავლების ზრდას, სამუშაო ადგილების შექმნასა და ეკონომიკურ აღმავლობას შეერთებულ შტატებსა და საზღვარგარეთ. ოპიკ საქართველოში დღემდე 50-ზე მეტ პროექტში 500 მილიონ დოლარზე მეტი ინვესტიცია აქვს განხორციელებული. ოპიკის აღმასრულებელი დირექტორი დარწმუნებულია, რომ მის მიერ განხორციელებული ინვესტიცია ხელს შეუწყობს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას. OPEC invests in a როდესაც ოპიკმა მიიღო პროექტის დაფინანსების გადაწყვეტილება ორი მთავარი მიზნით ვიხემძღვანელეთ. პირველი ფინანსური მხარე და მეორე ეს პროექტი იქნება მნიშვნელოვანი ფაქტორი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის. რატომ ვაკეთებთ ამ პროექტს? ეს იქნება ახალი ინფრასტრუქტურა, რომელიც დარჩება პორტში და გაუმჯობესებს სპორტის მდგომარეობას. ეს ყველაფერი დაეხმარება ფოთის სპორტს ზრდაში. შეიქმნება ახალი სამუშაო ადგილები და ამ ყველაფერს მოყვება ქვეყნის ეკონომიკური განვითარება. ბეის ტერმინალის გაფართოების პირველ ფაზაში ნავსადგურის აკვატორია 13 მეტრამდე გაღრმავდება. პროექტის ღირებულება 120 მილიონი დოლარია. გაფართოების სამუშაოების პირველ ეტაპზე სულ 93 მილიონი ამერიკული დოლარი დაიხარჯება. 42 მილიონ დოლარს კომპანია ბეის ტერმინალი დახარჯავს, 50 მილიონი კი ოპიკის ინვესტიციაა. ნავმისადგომების რეკონსტრუქციასთან ერთად აშენდება თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი სასაწყობო მეურნეობებიც, სადაც ერთჯერადად 300,000 ტონა ტვირთის დასაწყობა იქნება შესაძლებელი. ახალი ტერმინალების მშენებლობა, თანდართული საპორტო ინფრასტრუქტურის მშენებლობა არის ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ნიშნავს პირველ რიგში, რომ ჩვენ შევძლებთ დამატებით 5 მილიონ ტონა ტვირთი გადავამუშავოთ და მივიღოთ. ეს ამაღლებს ჩვენი დერეფნის კონკურენტუნარიანობას და გარდა ამისა, რაც ასევე მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ეს არის 500 ახალი სამუშაო ადგილი, რომელიც შეიქმნება აქ. შესაძლებლობა სიძლევა უკვე ახალი ტერმინალი იმისას, რომ გემმა იარონ უკვე პირდაპირ ამერიკის შეერთებულ შტატებში და წაიღონ ის ტვირთები, რომელიც წარმოებულია ცენტრალურ აზიაში, კავკასიაში, სხვა ქვეყნებში. ფოთის სპორტი რომ ანაკლი სპორტის ალტერნატივა არ არის, ამაზე ინფრასტრუქტურის მინისტრმა ვრცლად ისაუბრა. მაიაც ქიტიშვილი იმედს გამოთქვამს, რომ შავი ზღვის საპორტო რუკას მალე ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი შეემატება. ანაკლი სპორტს აქვს თავისი ადგილი, ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ანაკლი სპორტი მთელი თავისი უახლესი ინფრასტრუქტურით, მისი განსაკუთრებული ადგილმდებარეობით, მისი ტექნიკური მაჩვენებლებით საკუთარ ადგილს დაიკავებს ჩვენ საპორტო ინფრასტრუქტურაში. ხელისუფლების წარმომადგენლებმა და უცხოელმა ინვესტორებმა დღეს ხაზგასმით თქვეს, რომ საქართველოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უპირატესობა რეგიონში სატრანსპორტო მიმართულება და ამ პოტენციალის ათვისებაა. შესაბამისად, მათივე თქმით, მსგავსი ინფრასტრუქტურული პროექტები საქართველოს პოზიციებს მნიშვნელოვნად გააძლიერებს.